გრადლარის ოცეული, B21-ის ოცეული. ორი კვირა გრძელდებოდა წაველეწუთნები. სამი, დააწვიე ფარი სამი, ფარი ორი. ოპერაციის რაიონში. ჩვენ ფაქტობრივად შეგვიძლია ყველა ტექნიკა ვნახოთ როგორ მოძრაობს მთლიანობაში. მეხუთე საარტილერიო ბრიგადამ ღაზიანის სასულში ჩაატარა საველე წვრილნების საბრძოლო სროლები. სწავლება მიმდინარეობდა ორი კვირის განმავლობაში. აღნიშნულ სწავლებაში მონაწილეობას ღებულობდა როგორც რეაქტიული, ასევე ლულიანი საარტილერიო ქვედანაყოფები. საარცეცხლე ქვედანაყოფებმა ოპერაციის რაიონში სადაზვერვო ჯგუფების და უპირატო საფრენი აპარატების მიერ მოთხოვნილი ცეცხლზე განახორციელეს საარტილერიო ზემოქმედება და განახორციელეს მოწინააღმდეგის განეტრიალება განადგურება. სწავლება შეფასდა დადებითად და წარმატებით დამკვირვებელ მაკონტროლებლების მიერ. ბატალიონი მოქმედებდა ტაქტიკური ჯგუფით, მხარს უჭერდა ისეთი ელემენტები, როგორც არის ჰაერსაწინააღმდეგო შეიარაღება, სადაზვერვო ელემენტი, საინჟინრო, ასევე აღსანიშნავია, რომ დღეს გამოყენებული იყო როგორც დრონი, ასევე დრონსაწინააღმდეგო მოქმედებები. სწავლების განმავლობაში ბატალიონმა განახორციელა თავდაცვითი ოპერაცია და დაამარცხა მოწინააღმდეგე მოახლოების მარშრუტზე. აღნიშნული სწავლება შეფასდა დადებითად, რადგან ბატალიონმა ეფექტურად შეძლო თავისი ამოცანის შესრულება და მუდამ მზად არის ოპერაციის და მასზე დაკისრებული დავალებების შესასრულებლად.